გათესობით სომხი ეროვნულ პარლამენტთან შეიკრიბა აქციის მონაწილეები ქვეყნის პრემიერ-მინისტრის ნიკოლ ფაშინიანის გადადგომას ითხოვენ. რამდენიმე საათის წინ აქციის მონაწილეებმა მთავრობის ადმინისტრაციის შენობაში შეჭრა სცადეს. დემონსტრანტებსა და პოლიციას შორის მოხდა შეტაკება, არიან დაშავებულები. ჰაიასტანი ჰარაპეტუცუნა სომხეთის რესპუბლიკა არ არის ჩართული სამხედრო მოქმედებებში. კიდევ ერთხელ მინდა განვაცხადო, რომ სომხეთს არ ყავს ჯარი მთიან ყარაბაღში. აზერბაიჯანმა ყარაბაღში სამხედრო ოპერაცია კონსტიტუციური წესრიგის აღსადგენად გამოაცხადა. აზერბაიჯანული მხარის ინფორმაციით ისინი მხოლოდ სამხედრო პოზიციებს ბომბავენ. თუმცა სომხეთი აზერბაიჯანს მშვიდობიან მოსახლეობაზე თავდასხმაში სადანაშაულებს, განსაკუთრებით სტეფანა კერტის რაიონში, სადაც დაღუპულია 25 და დაშავებული ასობით ადამიანი. ჩვენ ვაკვირდებით სომხეთის მიერ მთიან ყარაბაღში გადადგმულ ნაბიჯებს. სომხეთს დანაყოფები მაღალ საბრძოლო მზადყოფნაზე ხავს. მობილიზაციისთვის დამატებით დანაყოფს ქნის. ზრდის აზერბაიჯანის არმიის მიმართ დაზვერვას. ისინი ცდილობენ ჩვენი პოზიციების სიღრმეში შეღწევას და ტერიტორიების ხელახლა დანაღმას. შეერთებულმა შტატებმა, რუსეთმა და ევროკავშირმა კონფლიქტის მონაწილე მხარეებს ბრძოლის შეწყვეტისკენ მოუწოდეს. საფრანგეთი მოითხოვს გაეროს უშიშროების საბჭოს საგანგებო სხდომის სწრაფად გამართვას, რომელიც სექტემბერშია დაგეგმილი.